Da, rogor mîndinare obdam teli dghis ganmavlobashi, khmis mitsemis protsesi dedakhalakshi khmauri qo Tbilisis randomime ubanshi sitqveris garda fizikuri dapirispereba moxta gldanis me60 ubanze ertmanets damqroblebi daupirispirdan molnebis epicentrshi moaktsa natsionaluri mozdraobis ofisit sadats asove fizikur shekhla shemokhlas khonda adgeli tsalkeuli shemtkhobis garda dedakhalakshi khmis mitsemis protsesi tsiritadat ekscesebis garashe tsarimarta tumtsa politikuri urtiert braldebebis fonze oponentebi amtkitseban rom khelisupreba mizan mimart Moatsko provocatiebi, ubnebze, sadat opoziția, igeps, opoziția, ulicalebi, samartal, damcavi, ulicalebi, sumukmedoba, sadat pasiv, urobazet, miuti, tebe. Analogiuri braldeba, izvoda, martvali gundis, mi samartit, gundidan, kartulioc neba, oponentem, zonder, kupebi, stahmarebi, ubnebze, areulobi, smotskoba, šistem, spral, stasahalda, konkretul lisarčev, no ubnebi. Speciai am tutit comarobit hutmetia. Procesul normal urat dait cu chavetie droși. Randenime gamonaklisis garda dedakhalakis mashtabit sarchevno procesi organizebula dedam shvilvitarebashi tsarimarta. Ert-ert incidents adgili gldanshi khonda, sadats me60 sarchevno ubanze fizikuri da sitqveri dapirispireba randenime epizodad moxta. Incidenti dankurablebs shoris mashin daiqo rotsa ert-ertma madganma meores beijis arkonis shesakheb miutita. Dazabuli vitareba ubnis gare perimetrze gagrdzelda. Nacionaluri mozdraobis წევრის ირაკლი ეცგვერაძის გამოჩენის შემდეგ კი ფიზიკურ დაპირისპირებაში გადაიზარდა. Საჭირო გახდა სამართალდამცველების მობილიზებაც. Საბოლოო ჯამში ინციდენტში მონაწილე პირები პოლიციამ გაარიდა. ასევე შედგა გაძევების ოქმი და დაპირისპირებულ პირებს მოუწიათ უბნის დატოვება. Garcoulio tachmoeva i-a dat un corobost la expertii străini comisiei să urșoareze. Tunca, mandroi este sub problema risagorului. Sau măsura ce unde comisia mi-a rogat să va gaza pe sac de șerke nișe sahep, patron rolul să vii, sam care de nișani, ca o spire dobis da meda surebel documente ne fedar sa uțilă pe lupa la imperistui stromul să surs strom șemă uite sau măsura ce unde comisia și da am apnișul pirepski ne-am tot condat sam care de nișnevi. Randenime sarchevno ubnis daguianebit gaxsna, khmis mtvleli aparatebis gaumartaoba, damqvrobleblisvis kheli sheshla. Es im savaraudo dargvobebis chamonatvalia, romelzets arasamtavrobo organizatsiebis saubroben. Rats shekheba ubnis perimetrze arsebul dargvobs, rogorc saiashi amboben, tselsats gzrdzeldeba tsinatslebis tendentsia, rotsa ubnis gare perimetrze asimetris dashorebit koordinatorebi arien shekrebilebi da amomrchevolta aktivobis monitoring saxtenen. Kanomdeblobit es akrdzaluli ar aris, tumtsa mesame sektori am praktikas etsinaamdegeba. Nadzaladevis gzrdzeldeba și să desaburtalu solcis randenime sarcheon obanze dilis ecusatsa da ormosta hotutze cinezar upe datske boli condat ubnis gaxnistvis saciro procedurebi zoganki gaaktivurebuli iqo elektronuli aparatebi aki solcis 76 ubanze saias damqvrobels ar ushobnen da sthodnen damqvrobis moçmobaze sveli bejtis arsebobis faktis dadasturebas rats ratkma unda da zarmoadgens dargvebas chven saulko sarcheon komisiastan khonda am faktan dakavshirebit komunikatsia da shemdgom es dargveba aqmoiqvra tsanisis 21 ubanze damqvrobels arazlevdnen daqvrobis da tavisuplat gadaadgilebis uplebas tatsmedis 16 sarcheon ubanze dafiksirda shemtkhova rotsa tsqorvidan gamovida samive khvis tvleli aparati da vakis 13 sarcheon ubanze verifikatsiis aparatebi da khvis tvleli aparatebi periodulat gamodioda mtsqobridan ris gamots ferkhteboda kenchisqris protsesi sarcheovno ubnebze momxtar sisxlis samartlis danashaulis faktebze saubroben da momxtartan dakavshirebit pasukhismgeblobas akisreben shinagan sakmeta ministrs ertiani natsionaluri mozdraobis tsevri დღეს განმავლობაში სხვადასხვა უბნის მიმდებარედ ადგილი ჰქონდა რამდენიმე ინციდენტს, სადაც ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებისა და სხვადასხვა ჯგუფის მონაწილეობით ფიზიკური დაპირისპირება მოხდა. დაპირისპირება იყო ნაციონალური მოძრაობის ცენტრალურ ოფისთანაც. ქართული ოცნების ძალადობრივი ჯგუფები მოწვივნენ ნაციონალური მოძრაობის ოფისთან. Ამას აკეთებს ხელისუფლება, რომელიც არჩევნებს აგებს, რომელიც უკიდურესად შეშინებულია.
ეს არის ხელისუფლება, რომელიც აცნობიერებს, რომ ძალიან მალე ისინი აღარ იქნებიან ხელისუფლებაში. ბიანობაში არჩევნები წარიმართება მშვიდობიან ვითარებაში, მშვიდ გარემოში. საქართველოში არის მთლიანად დასევ საზღვარგარეთ შექმნილი 3111 უბანი და ამ 3111 უბნიდან არჩევნები მშვიდად წარიმართება 3100-ზე მეტ უბანზე. იყო რამდენიმე უბანი, სადაც კონკრეტული ტელევიზიების, კონკრეტული ჟურნალისტები კონკრეტულ დაჯგუფებებთან ერთად, მაინცდამაინც ერთად აღმოჩნდებოდნენ ხოლმე და იქ ირეოდა ვითარება. მმართველ გუნდში ოპოზიციური პარტიების მიერ გავრცელებული ინფორმაციის უმრავლესობას სავარაუდო დარღვევების შესახებ არარეალურს უწოდებენ და თავის მხრივ ოპონენტებს პროვოკაციების მოწყობაში ადანაშაულებენ. ქართულ ოცნებაში იმ დარღვევების შესახებ ისაუბრეს, რასაც მათი განცხადებით ოპოზიციის წარმომადგენლების მხრიდან ჰქონდა ადგილი. მამუკა მდინარაძემ ნაციონალური მოძრაობის იმ ჩატების სკრინები გაასაჯაროვა, სადაც მისი თქმით პროვოკაციები წინასწარი გეგმებოდა. ამას გარდა მმართველი პარტიის წევრების თქმით პარტია ახალთან დაკავშირებული სადამკვირვებლო ორგანიზაცია ჩუღურეთში მდებარე ერთ-ერთ საარჩევნო უბანზე საარჩევნო ყუთთან ამომრჩევლების ფოტო გადაღებას ახორციელებდა. ჩუღურეთის პირველ უბანში ადგილობრივი სადამკვირვებლო ორგანიზაციის საქართველოს მომავლის აკადემიის წარმომადგენელი სისტემატურად ფოტოებს უღებდა ამომრჩევლებს საარჩევნო ყუთთან. ეს ორგანიზაცია ერთ-ერთი იმ ადგილობრივი სადამკვირვებლო ორგანიზაციათაგანია, რომელიც ჩვენი კვლევებით ფხილებულია როგორც პარტია ახალთან დაკავშირებული სადამკვირვებლო ორგანიზაცია და ვხედავთ თუ როგორი ფორმით ახორციელებს მისი დამკვირვებელი პროცესებში ჩარევას. ნაცმოძრაობის ჯგუფებში ჩაყრილი ფოტოები და ის ადგილები, სადაც პროვოკაცია ან მოეწყო, ან დამოეწყოს და მათ შორის მითითება. სიტყვა სიტყვით. მეგობრებო, უსაქმურები და ბირჟავიკები, ცეცხლი ზარი დავცეთ ჩვენს დანახვაზე. ანუ ძალადობის პირდაპირ მითითება. არ დაუთმოთ არაფერი კანონსაწინააღმდეგო, რასაც ნახავთ, ასე წერია მე უპროფესე. 100 მეტრი დისტანცია არის დადგენილი კანონით და შეგიძლიათ ეს მოიშველიოთ. ანუ თან მათ ამ ცემატყებას უნდა ქონდეს ლეგიტიმური საფუძველი, რომ 100 მეტრის შიგნით გახარ უნდა უთხრათ და ეს ამიტომ უნდა ცემა უნდა უთხრა ალბათ. თქვენი აკრედიტაციები ბევრის უფლებას გაძლევთ. ანუ ყველას აქ რაღაც ბეიჯი თითქმის ზონდერებს რაღაცა სხვადასხვა ორგანიზაციებით გადაადგილდებიან მათი სახელით. მაგალითისთვის მინდა მოვიყვანო ერთ-ერთი საჩივარი დაწერილი იყო, რომ თითქოს ერთმა დამკვირვებელმა მეორე დამკვირვებელი გადაკოცნა, ვიღაცამ თვალი ჩაუკრა, ვიღაცას მიესალმა. Ну, აი წარმოუდგენელია, ეს არის ჩვეულებრივი სპეკულაციები, სიყალბე და სურვილი აქვს უბრალოდ რომ რაღაც არანაირ საფუძველზე დაყნობილი მონაცემები დაწერონ საჩივრები და რაც შეიძლება მეტი იყოს ასეთი საჩივრები. თუმცა რეალურად შინაარში რო შევიდეთ ამ საჩივრებს, ну სასაცილოა ეს ყველაფერი. დედაქალაქში წელს 1,031,153 ამომრჩეველია რეგისტრირებული. თბილისში საკმაოდ მაღალი იყო ამომრჩეველთა აქტივობა და საარჩევნო უბნებზე რიგები დილის საათებიდანვე შეინიშნებოდა. როგორც მოქალაქეები აცხადებდნენ, ისინი თავს ვალდებულად მიიჩნევენ ქვეყნისთვის ასეთ მნიშვნელოვან დღეს საკუთარი არჩევანი გააკეთონ და ქვეყნის მომავლის განსაზღვრაში საკუთარი წვლილი შეიტანონ. მე ვიყავი პირველი პრავალპარტიული ცესკოს წევრი 90-92 წლებში და ის რა მნიშვნელოვანი იყო, როცა იცვლებოდა ეს საბჭოთა ხელისუფლება ეროვნულით, ყველა მიცის. ეს იმაზე მეტად მნიშვნელოვანი თუ არ არის, ნაკლები არ არის. თავისი აქტივობით ამომრჩეველი აღვიძებს მთავრობას, აღვიძებს ოპოზიციას, ყოველ შემთხვევაში ამის მცდელობას ატარებს. და ის პოზიცია, რომელსაც დაიკავებს ამომრჩეველი, უნდა იყოს გადამწყვეტი სახელმწიფოს მშენებლობისთვის. ფილი ოჯახი სპეციალურად ჩამოვედით საზღვარგარეთიდან, რომ მიგვიღო არჩევნებში მონაწილეობდნენ. ახლა წდება ჩვენი ქვეყნის, ჩვენი სამშობლოს ბედი. ხმის მიცემის პროცესი ქვეყნის მასშტაბით საღამოს 8 საათზე დასრულდა.